ჩვენი პროდუქციის შედეგები ჩემი დღევანდელი სადღესასწაულო პირდაპირ ეთერის თემა იყო. ქრისტე აღდგა, კიდევ ერთხელ გილოცავ. ჩემ პირად Facebook გვერდზე შორან ედიშერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ ძალიან საინტერესო ეთერი გელით, ჩემი ძალიან უნიკალური შედეგებით. უნიკალური შედეგებით თუნდაც რევმატიულ ართრიტზე, თუნდაც ის, რომ არაერთმა ადამიანმა, რომელსაც უკვე დაფინანსებული ჰქონდა ოპერაცია ხელოვნურ საღსარზე, გაიტარეს რა ეს კურსი წმენდა და მერე შევსება, არ დაჭირდათ ეს ოპერაცია. თუნდაც შედეგი, როცა ერთი ბავშვი ყავდა გოგოს და მეტი ვეღარ, ნუ რჩებოდა კი, მაგრამ ნაყოფი წყდებოდა და იმის შემდეგ სამი ძალიან ჯანმრთელი ლამაზი ბავშვი დაიბადა. შედეგები თუნდაც სიმაღლეში ზრდასთან დაკავშირებით, ნუ სარკოიდოზი ეს ბილკის სიმსივნეა ფაქტიურად და ჩემ დას ჰქონდა და წმენდებით და შევსებით როგორ კვალი არ არსებობს. იქ ნუ ალერგიაზე, თუნდაც აკნეზე, მათ შორის ოქროსფერ სტაფილოკოკოსზე, რომ მოიძიეთ ეთერი და.